ვირტუალურად გააკეთეს ეს ადამიანები. ვირტუალურად ეს გასახია. ხო, რეალურად. მეორე მხარეს ვინც აწერს ეს მის თანხმობა უნდა იყოს. საჯაროდ და სერიოზული კომუნიკაცია. არა, კანონი არის, მაგრამ როცა მერია კითხავთ ოფისს, სადაც ეხა ჩვენ ვიმყოფებით, არის, ანუ ოფიციალურად მას ქირაობს ბაჩუკი ქარდავა, ეროვნულ-დემოკრატიული პარტია. თქვენ თუ შეგიძლიათ გვითხრათ, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ აპირებთ საარჩევნოდ გაერთიანდეთ თუ უბრალოდ კერძო შემოწირულობაა მისი მხრიდან? არა, ეს უბრალოდ ჩვენ ბაჩუკი ქარდავამ დაგვთანხმდა რომ დაეთმო ეს ოფისი ჩვენთვის, ეს ოფისი არ არის, ასე ვთქვათ, წინა წლის შტაბი. ეს ოფისი გამოიყენება ძირითადად სემინარებისთვის, აქ ახალგაზრდები მოდიან და ძალიან ბევრი ცნობილი პოლიტიკოსი მათ სხვადასხვა სემინარებს უტარებს, ასევე სხვადასხვა თემებზე, ასე რომ ამ ოფისს სხვა დატვირთვა აქვს ვიდრე შტაბს. ანუ რეალურად ბაჩუკი ქარდავა იხდის ამ ოფისისთვის ფულს? ჩვენ ამ ოფისს ტექნიკურად არ ვიცი ახლა ზუსტად როგორ არის ეს.